Russia ha controllato la sua cartolosi da Heli Suprabis posizione, che è stata messa in un'altra situazione, in un'altra Boris Uruguayert deba, Eterci, Girchimet e Tavis Suprabis, Boris Mogesalme, Bimadloba, Misat Stromirov, Gadetse, Mashimona Zileobas, Daminda, Sheva Pasotai Bolodrev, Shigan Tarebuli Molene, Bitunza, Olaferminda Davidsko, Irakli Obahidzis, Drevandal Gamos, Solitsa, Datsa, Cartulisa Zogado, Bis, Didinaz, Illega, Critica, da mas provocazioni si dà sdobralist ore da iam bolo mole ne vidan gamun dinare. Me va interessebs rogor si apasebdit, imas razhteba chuensko anashi da ram gamuizia processebi romelzecu kashebuizlia utkatrom esaris pirdapir u kontrolo, ka u kontrole beli shemusla okupanti kvernismo kalakebi se chuensko anashi. Come si fa a fare? Per fare un'altra cosa, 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 per fare un'altra am mezobeli kveqnis artserti agint. Ano tsarmoidgenit ori varianti an ar qaws rusets ak gavlenis agentebi an ubralod chveni khelisupleba mat ver poulobs ver gamoavlenen da ver ibzvia an amas ubralod araketeb ეს გამომდინარეობს შეკიდანო ჩვენი სპეცამსახურები დღეს მათ შორის სუსის დღეა და მინდა რომ მივლოცოთ თქვენი ეთერიდან ეს ადამიანები კონცენტრირებული არიან არა ის საფთხის არიდებაზე რომელიც შეიძლება ჩვენი ჩრდილოელი მეზობლიდან მოდიოდეს არამედ ქართული ეთნების პოლიტიკური ოპონენტების დევნაზე მათ თვალთვალზე და მათ დისკრედიტირებაზე ამას აკეთებენ ეს არის მათი საქმე თორემ ჩვენ რომ ნორმალური ქვეყანა ვიყოთ ნორმალური კონტრდაზვერვა და დაზვერვა რო ყავდეს და სუსი რო ყავდეს ნორმალური ისო ორგანიზმი რომელიც სუსის ფუნქციას უნდა ასრულებდეს ჩვენთვის ამ ქვეყანაში არც ერთი ტურისტი შემოსვლა პრობლემა არ იქნებოდა რადგან გეცოდინებოდა რომ ჩვენი გადასახადის გადახდელების ფული იხარჯება იმაში რომ ეფექტურად იქნას გამოვლენილი ადამიანები რომლებიც ჩვენი უსაფრთხოებისთვის წარმოადგენენ და ჩვენი სუვერენიტეტისთვის წარმოადგენენ საფრთხეს ხო მაგრამ ესეთი რამ არ ხდება ჩვენ ხედავთ ხელისუფლებას რომელსაც შეუძლია რომ დაუშვათ უმცირესობა როცა შეიძლება და ისინი არ დაიცვან და მოძალადე ჯგუფებისგან ორი ადამიანი დააკავონ მაგრამ როცა ოკუპანტების და ხორებით გავსებული გემი შემოდის რომლებიც პირდაპირ კრუიზიდან დაწვნიან და ხელებს იქნებენ და აქ რაღაცა ფეხებს გიფარჩხავენ ჩვენ რუსები ვართ და ამით ვამაყობთო ამ აქციაზე და ამაზე პროტესტის გამოხატვის დროს მაგრამ შიდობიანი ხო მან ხო არავის საცემა და გასავათად არ მიდოდნენ სიმბოლური აქტი იყო იქიდან გასხოვებით როცა ისე ავარდნენ მოძალადე ჯგუფები და იქ ორი ადამიანი დააკავეს და გუშინ 23 დააკავეს ვიღაცების ცელეს ამის ქალებზე ბავშვებზე და მოხუცებზე იძალადეს პოლიციელებმა რომლებიც თავსდებენ იმაზე რომ ამ ქვეყნის პატრიოტები არიან ესეთი ხელისუფლება გვყავს ასე რომ კობახიძემ რაც არ უნდა ილაპარაკოს ჩვენ ის შეიძლება უბრალოდ ჰაერია, იმიტომ რომ ხედავთ, თავარია საქმე და თავარია აი თავარია ეს ის უბრალოდ წარმოიდგინეთ, ამერიკელებიც ასე გემირო შემოსულიყო ან გერმანელებით ან ფრანგებით ან შვედებით. მაინც ასე გამალებით დაიცავდა პოლიცია, ჯებილებს აღმართავდნენ და ქართველებს ცემდნენ და რაღაც ათასი საძაგლეს და ტყუილს ეკადრებდნენ, ესე ხო არ იქნებოდა. ესე იცავენ მხოლოდ მეგობრებს ან ბატონებს და ქართველს რომ ეს რუსეთი უყურს ისე როგორც თავის ძალს უყურს თავისი პატრონი, იმიტომ რომ იქით ხედავს რაღაცა უფრო მის თავშესაფარს. ისინი რუსები უფრო ახლოს არიან ქართველს რომასთან ვიდრე ევროპელებს და ამერიკელების შესაბამისად თავენთ მეგობრებს იცავენ და ხო დღეს უკვე მგონია რომ ყველა ადეკვატურად მოაზროვნე სამიშნა იქნება სხვა ადამიანისთვის ამ ქვეყანაში ფაქტია რო ქართული ეცნება გვარუსებს შეიძლება არ იყოს ფაქტი რომ ვიზინევანიშვილი ყოველდღით გრუს და კგბ-ს ვიღაცა აგენტისგან დირექტივებს იძლევს მაგრამ ფაქტია რომ ამ ქვეყანაში შემოიყვანეს რუსები რომლებიც არ არიან ტურისტები ამ ადამიანებმა რავის ნახევარება თუ მიიტიგეს უკვე და თავიანთ ბიზნეს საქმე რომელსაც ეწევენ და გადასხადებს იხნიან თუ არა ეგეც კაცი შულმა არის ბათუმში ქართველი ქართველს რომ ნახავს უკვე უხარია და ხო გასაგებია რომ რაღაცა რუსებიც ალკე ჩვენი მტრები არიან და რაღაცა საფრთხეა მაგრამ იმის იქით როგორ შეიძლება რომ აღუსმინონ უბრალოდ იმ ადამიანებს რომელსაც ესეს ფეხებზე კიდიათ უბრალოდ რა ვიცი მათი ეკონომიკური საქმიანობაში ხელი შეშლა თავიდან ბოლომდე ის რაც ხდება უკონტროლო მას მინდოდათ რუსები შემოსულიყო ეგონათ რაღაც ტურისტები ფულს დახარჯავდნენ მაგრამ ტურისტი როცა მოდის ტურისტი სანამ საცხოვრებლად არ მიდის თავისი დანაზოგით მიდის ქვეყანაში იქ ხარჯავს ამ დანაზოგს და შემდეგ ბრუნდება უკან თავის სამშობლოში და ამ ადამიანებს უნდათ რომ აქ ეხა ფული
მნიშვნელოვანი და თავიანთი პატარა კომუნიტები გააკეთეს, სხვათაშორის ცოტა ხნის არის უძრავი ფონების რაღაცა გააყიდვა უნდა ჩაეტარებინა თუ აუქციონი და ეგეც ქართველებმა ჩაშალეს და კი საბოლოოდ კარგია ეკონომიკური საქმიანობა, კარგია ის რომ ეკონომიკაში რაღაცეები შედის, მაგრამ ჯერ თავიდან მოუნდა კარგად დასათვლელია და მეორე იმპულს რო იღებენ ამის ყველას დიდი კუპიურა 200 ლარიანი გოქს და 200 ლარიანს ქუჩა ჩოლოყაშვილი ახატია და ბოლო-ბოლო წაიკითხონ და ნახონ ვინ იყო ეს ადამიანი, ვის ებრძოდა და ვინ ხნა ისე რომ სამშობლოდან გადახვეწილი მოკვდა. დიახ, კიდევ ერთი საკითხი, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ისევ ამ პროცესებს ეხება. ჩვენ ვნახეთ ირაკლი კობახიძის კომენტარი იმასთან დაკავშირებით, საკმაოდ ესეთი ვრცელი ბრიფინგი მიუძღვნა გუშინდელ მოვლენებს, ყოველ შემთხვევაში საკმაოდ დიდი ნაწილი დაუთმო ბრიფინგიდან მას და ღიად გააკრიტიკა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში კელი დეგნანი. ასევე აღნიშნა, რომ კელი დეგნანის გუშინდელი კომენტარი იმასთან დაკავშირებით, რომ ლოგიკური იყო ქართველების რეაქცია რუსებთან მიმართებაში არ გამოხატავს ქართველი ხალხის აზრს. მოგვიანებით იგივე გამოიმეორა, დაახლოებით იგივე გამოიმეორა შალვა პაპუაშვილმა, მანაც გააკრიტიკა უცხოელი დიპლომატი და აი ამ ფონზე, როდესაც ჩვენ ყოველდღიურად ვისმენთ ევროდეპუტატების კრიტიკას, ჩვენი ხელისუფლებისგან ვისმენთ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩისა და წარმომადგენლების კრიტიკას, მეორეს მხრივ სულ უფრო მეტი საერთო გვიჩნდება სწორედ აი რუსეთთან და მასთან დაკავშირებულ ქვეყნებთან. დავიწყოთ იგივე სავიზო რეჟიმის მოხსნით, ფრენების აღდგენით, ახლა უკვე კრუიზით და რა თქმა უნდა ჩინეთთან სტრატეგიული თანამშრომლობით. ეს ყველაფერი სადამდე შეიძლება მივიდეს და რა არის რეალურად ჩვენი ხელისუფლების პოლიტიკა? ეს ყველაფერი შეიძლება მივიდეს იქამდე, რომ ეგზარქოსი გამოგიგზავნონ რუსებმა და არამარტო ჩვენი დამოუკიდებლობა, არამედ ავტოკეფალიას დაგვაკარგინონ. ეს საქამდე მისულა უკვე ისტორიის მანძილზე და რა ვიცი, ვისაც ამის არ იჯერა, შეუძლია უბრალოდ ისტორიის ის გადახედოს და ვაი ჩვენ საჯარო განათლების სისტემას, რომ ადამიანებმა ესეთი მარტივი რაღაცები არისია. ის რო კობახიძე და მისი ხელის ბიჭები, ზოგადად მათი ბანდახობი ძინევნაშვილის ხელის ბიჭები, ასეთ განცხადებებს აკეთებენ, მიანიშნებს იმაზე, რომ ქართული ოცნება მაინც და მაინც უკვე ხალხის აზრს კი აღარ ეკუთვნება, არამედ ბოლომდე თავის გატანის რეჟიმში, ამიტომ რომ მიუხედავად მათი პროპაგანდისა, მიუხედავად უამრავი სიბინძურის, რომელსაც ისინი ავრცელებენ, მაინც ვერ ვნახოთ ნებისმიერ გამოკითხვა ამ ქვეყანაში 10-დან 8 ადამიანს, 10-დან 9 ადამიანს, უნდა ევროკავშირი, უნდა ნატო და უნდა ამ ქვეყნის დასავლური მომავალი. შესაბამისად იმ ქვეყანაში, რომელშიც ადამიანების ძალიან დიდი ნაწილი, სხვა ისი თითო ოჯახის წევრი გაქცეულია ევროპაში და გაქცეულია ამერიკაში იმისთვის, რომ პულის ფული შოუს, ამ ქვეყნის ფიზიკურად ვერ დააჯერებულა. ამერიკა ცუდია და ევროპა ცუდია და რუსეთი არის კარგი. ყველა ამას ძალიან კარგად ხვდება, მაგრამ ქართულებს რომ მაინც ჯუტა ცდილობს იმას, რომ ჩვენ რაღაცა კონსპირაციები დაგვაჯეროს და დაგვარწმუნოს ის, რომ თითქოს აქ ვიღაცას მეორე პონტის გახსნა უნდა, ჩვენი ტრადიციების საბოლოო უნდა და ასე შემდეგ. მგონია, რომ ეს მესიჯი ფიზიკურად არ იმუშავებს და ვერ იმუშავებს, რაღაც ეგმენტზე იმუშავებს, მაგრამ იმას იქით ვერ წავა. ამ მესიჯმა თავისი თავი ამოწურა და რაც უფრო მეტი დრო გადის, მით უფრო ნაკლებ ადამიანს შეერა ამ სისულელის, რაც მე ძალიან მახარებს. ჩვენი ხელისუფლების მართველობის სტილი არის რუსუ. შეიძლება მათ რაღაცა პირდაპირ ბრძანებს რუსეთისგან არიგებენ და პუტინი ყოველს გამოს არ ურეკავს ვიზინე ევალიშო. მართველობის სტილი რუსულია. ისინი ბევრად უფრო ახლოს არიან რუსებთან, ვიდრე ევროპელებთან ან ამერიკელებთან. ევროპაში და ამერიკაში ისეთი მერი, როგორიც არის კალაძე, ვერ იარსებებს ან მას არსებობა ძალიან გაუჭირდება. ისეთი პრემიერ-მინისტრი, როგორც არის ღარიბაშვილი, გახდება კიდევ უფრო დიდი დაცინის ობიექტი, ვიდრე არის ჩვენთან. ისეთი ადამიანი, როგორც არის ბიძინა ივანიშვილი, ზოგადად, აი ეს ეს დასავლური მოწყობა ასეთი კაცის არსებობას ხელისუფლებაში გამორიცხავს. და ჩვენს გვინდა, რომ ვიცხოვროთ ისე, რომ ამ ქვეყანაში ერთი კაცის და ერთი ჯგუფის ხელში არ იყოს ხოლმე ძალაუფლება და ძალაუფლება მართლა ხალხის მიერ არჩეულ წარმომადგენლებს ჰქონდეთ. იმედი გვაქვს, რომ ამას მივაღწევთ, რაც შეიძლება მალე. ეს უნდა გავეკეთებინა დიდი ხნის წინ, თუმცა ეხლაც არავის ქვია, რაც უფრო ადრე ვიზამთ, მით უფრო კარგია და აიცი, ამას უხსნით ჩვენ და ჩვენი პარტია ყოველთვის ადამიანს, რომ პრობლემა ვიღაც კონკრეტულ პიროვნებაში კი არ არის, პრობლემა არის ჩვენს ერთმართველობის ტრადიციაში და იმაში, რომ საქართველოზე დიდი ტახტია დადგმული, რომელზეც ყოველთვის ერთი კაცი უნდა იჯდეს. ეს იქნება აიცი ბიზინა ივანიშვილი, მიხეილ სააკაშვილი თუ ედუარდ ჩევარდნაძე, ამას დიდი სხვაობა არ აქვს. ბიზინას მაგალითად ხოლმე ზურა ჯაფარიძე იჯდეს იმ ტახტზე და ზურას ხელში იყო მთელი საქართველო, ესეც იქნება და ძალიან დიდი პრობლემა. ხელისუფლება ერთ ხელებში როცა კონცენტრირდება, ეს ხელები სულ მეორე ფოკუსირებულია იმაზე, რომ შეინარჩუნოს საკუთარი სკამი, შეინარჩუნოს საკუთარი ძალაუფლება. სწორედ ამას აკეთებს დღეს ქართული ოცნება და სწორედ ამისკენ მივდივართ ჩვენ, რომ ხელი შეუშალოთ. თუმცა
აი თავიდან რაზეც ავლოდ განცხადებებს რაც შეიძლება საქართველოს მოსახლეობის უმეტესობა ეთანხმება იმას, რომ ხორებით გატენილ გემს უნდა დახვდნენ ქართველები, როგორც დახვდნენ გუში. Და შეიძლება უფრო უარესადაც. Მე მინდა, რომ მადლობა გადავხადო ყველა იმ ადამიანს, რომელიც გუშინ აქციაზე იყო და ჩვენს ღირსებას იცავდა ბათუმში. ძალიან კარგი სურათი დაიხატა და რა ვიცი, მთელს მსოფლიოს ვაჩვენეთ, რომ ჩვენ აღარ ვართ ატრაქციონი რუსებისთვის და აღარ ვართ ვიღაცა მათი პროვინციელი ნათესავები, რომელთან შეუძლია შუებულებაში ჩავიდნენ, ღვინოსვან, იცე კონდა, ტაშმანდური მოაწყო. ამის დრო დამთავრდა და ასე აღარასოდეს აღარ იქნება. Დიახ, ნამდვილად, მეც ასევე გუშინაც ვისაუბრე ამის შესახებ, რომ დიახ, გუშინ აჭარაში შეკრებილი ადამიანები ნამდვილად გამოხატავდნენ ჩემს სათქმელს და კიდევ ერთხელ მადლობა მათ ამისთვის. მინდა დავასრულოთ ჩვენი ინტერვიუ და არ შემიძლია არ შევეხო ერთ ძალიან საინტერესო ფაქტს. ბოლო პერიოდში ჩვენ რაღაცნაირად მივეჩვიეთ, რომ როდესაც ასე ვთქვათ, ცხელი პოლიტიკური თემა, მისი თითქოს და გადაფარვა სხვა კიდევ შემოგდებული თემით ხდება ხოლმე და აი ეს ბოლო დღეების განმავლობაში რაღაცნაირად იმდენად აქტიური იყო რუსების თემა, პირველი კრუიზი, მეორე კრუიზი, რა თქმა უნდა, რომ თითქოს გადაიწია თემამ რეკომენდაციებთან დაკავშირებით. სულ უფრო ცოტა დრო გრჩება ჩვენ შემდგომ სტუმართანაც სწორედ აი ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს. მე მაინტერესებს, რას ფიქრობთ, რა ბედი გველის, რა გადაწყვეტილებას მიიღებს ევროკავშირი იმ პროცესების ფონზე, რომელიც დღეს საქართველოში ვითარდება, სხვათა შორის ხალხის ძალის ლიდერის ესეთი პოსტი დაიდო, რომ უნდა გასამართლდეს ნაციონალური მოძრაობა. ერთ-ერთი მთავარი პუნქტი კი, რომელიც ვერ სრულდება საქართველოში, ეს არის სწორედ პოლარიზაციის საკითხი, რომელიც დიდი ალბათობით საბოლოო ჯამში ასევე დარჩება შეუსრულებელი. ყოველ შემთხვევაში მე პირადად შთაბეჭდილება მრჩება, აი ახლა რასაც უყურებთ, რომ ამას არაფერი არ ეშველება. ძალიან ბევრი პუნქტი ისევ საკმაოდ კრიტიკულ, ასე ვთქვათ, ნიშნულზე გვაქვს ამ ყველაფრის ფონზე, იმ ფონზე, როდესაც ჩვენი დასავლელი პარტნიორები ხედავენ ღია კრიტიკას დასავლეთის მიმართ და ღია მხარდაჭერას, ასევე ღია მხარდაჭერას რუსების მიმართ. რა გადაწყვეტილება შეიძლება მიიღოს საბოლოოდ ევროკავშირმა ჩვენთან დაკავშირებით? ხო, მართლა კაცმა არ იცის რა იქნება, უბრალოდ ჩვენი ევროპელი მეგობრებისგან არც ისეთი დადებითი შეფასებები მოდის, როგორც ქართული ოცნება მისი ამსვენები ამბობენ, რომ კულუარებში ისინი ლაპარაკობენ. ყველანაირად ვცდილობთ, რომ მათი აზრი შევცვალოთ და დავაწუნოთ, რომ ხო, ეს ქვეყანა იმსახურებს კანდიდატის სტატუსს, თუმცა ქვეყანას თუ აღვიქვამთ, როგორც სიმბიოტს ხალხისა და მისი ხელისუფლებისა, ეს ქართული სიმბიოტი დღეს არ იმსახურებს კანდიდატის სტატუსს, იმიტომ რომ 12 პუნქტის შესრულება ვერ ვაიზულებს ჩვენ ქართულ ოცნებას. თუმცა ისინი დავის ადრე გიხსნიდნენ, რომ ყველაფერი უკვე შესრულებულია, ეხლა გეუბნებიან, რომ კარგად ვერ გაიგეს და რაღაცეები ბუნდოვანია, მაგრამ ამ 12 პუნქტიდან ყველაზე თვალსაჩინო მაინც გახდა დეპოლარიზაცია და როცა ჩვენ გვაკვირდებოდა ევროკომისია და გვაკვირდება ეხლაც, როგორ შევასრულეთ დეპოლარიზაცია, ქართული ოცნების ხელისუფლება მათ აჩვენებს ნაცემ ჟურნალისტებს, ნაცემ პოლიტიკოსებს, ახალგაზრდების ბანაკში მივარდნენ მოძალადეობრივ ჯგუფებს, ლისე დარბეულ რაღაცა პატარა აქციას და ხო, აჩვენებენ იმას, რომ ჩვენ აქ თითქოს ვიღაცა ველურების ბანდა გმართავს. დანარჩენ პუნქტებსაც შეხავ მართ ეხლა დეტალურად ჩამოთვლაზე არ წავალთ, უბრალოდ მათი უმეტესი ნაწილი თითქმის არის ხელმუხლებელი, რაც 2-3 პუნქტზე შეუძლია თქვა, რომ მათ ის ნაწილობრივად შეასრულეს. არც ერთი პუნქტი სრულად არ არის შესრულებული და უბრალოდ ზედმეტი ემას ლაპარაკობენ, ჩვენ აქ ტექნიკურ შეფასებას მივიღებთ კარგს, იმიტომ რომ მართა რაღაცა ტექნიკურად ქერით. ის რაც გააკეთა ქართულმა ოცნებამ, ეს არის ევროპელების მოტყუების მცდელობა, შეფარდობითი რეფორმის მცდელობა, რასაც ხო ეხლა შეიძლება ვიღაც გაუცნობიერებელი მათი რომელიმე მხარდამჭერი ვეხვდებოდეს და ვერ მიხვდეს, მაგრამ მე ვწუნეთ, რომ ევროპარლამენტარები და ევროკომისიის წევრები ამას ხვდებიან ძალიან კარგად და ამას აფიქსირებენ და არ ერიდებიან კიდეს ჩვენი ხელისუფლების საჯარო კრიტიკას. ჩვენ სამწუხაროდ ეხლა არ გვაქვს ძალა იმის, რომ რაღაცა ძალით ვაიძულოთ ქართულ ოცნებას ამკეთების შესრულება. მგონია, რომ ამას სამწუხაროდ ვერ მოვახერხებთ, იმიტომ რომ თანდათან უფრო ძალიან ცოტა დრო რჩება და მივიღეთ საბოლოოდ იმას, რომ
ისტორიული შანსი ქონდა, რომელზეც ჩვენი წინაპრები ოცნებობდნენ და სამწუხაროდ ამ შანსის დროს ხელისუფლებაში აღმოჩნდა ბიზინევანიშვილი და მისი გუნდი და ეს შანსი გაფრანგეს. იმედი მაქვს, რომ ასე არ იქნება და მაინც ხალხის პროტესტი და ადამიანების სულისკვეთება, რომელიც დაინახა ევროპამ ჩვენგან, მათ შორის მაშინ, როცა რუსული კანონის წინააღმდეგ ვიბრძოდით და სწორედ რუსული კანონის წინააღმდეგ ბრძოლის ერთ-ერთი მთავარი მიზანი ის იყო, რომ 12 პუნქტიანი 12 რეკომენდაციის შეთანხმება გადაგვეჩინა, თორე რუსულ კანონს თუ ვინმე მიიღო და 12 შეთანხმებას უკვე აზრი აღარ ექნებოდა. დაინახავ იმას, თუ როგორ უნდა მოგვიგულია ხალხი და ამ მომდევნოში შეიძლება დაინახონ ის სულისკვეთება, რომელიც სამომავლო რეფორმების საწინდარია და რა ვიცი, რაღაცა ბედმა გადვიღიმოს ამ ქვეყანას, ბედი არასოდეს არ უგუნდოდა და შეიძლება პირველად ეს ახლამდე. თუმცა მამაში ქართული ოცნების წვლილი იქნება 0% პირიქით, ისინი ახდენენ ამ პროცესის საბოტაჟს და ხელს უშლიან იმას, რომ ჩვენ ევროპაში უნდა კანდიდატის სტატუსი მოხდეს. ჩემ პირად ასრაც შეხება, მე მაქვს ისეთი საბეჭდილება, რომ ქართული ოცნება მანამ სანამ საბოლოო დასკვნა დაიდება, კიდევ უფრო დიდი ძალებით ეცდება, რომ ამის საბოტაჟი მოახდინოს და კიდევ უფრო დიდ სისულეს გააკეთებს, ვიდრე ეს რუსული კანონი იყო. მადლობა მინდა გითხრათ ბორის იმისთვის, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. დაგემშვიდობებით, ნახვამდის. ნახვამდის.